ვთვლიდი და ვთვლი დღესაც, რომ სასამართლო მიიღო ეს სწორი გადაწყვეტილება ჩემს წინაშე. Და უშუალოდ ქალბატონ დალის დამოკიდებულებას საქმის მიმართ, როდესაც ვაკრიტიკებ უპირველეს ყოვლისა მის მიდგომას. მისი მიდგომა სასამართლო განხილვებს იყო ბრალდების მიდგომა. ის არ იყო ნეიტრალური, ის არ ითვალისწინებდა როგორც დაცვის, ასევე ბრალდების მოტივაციას და არგუმენტაციას. მისთვის წარმოუდგენელი იყო, რომ როგორ შეიძლებოდა სახელმწიფოს ტყუილად დაედო ბრალი ადამიანისა.